ξέρεις ρε όρι. Τα είναι χέτρα ακόμα και τσέ. Βά είμαι. Comes and goes. Να πάμε με Red Black Kida. Τρέσσερ βιτάνα σε Jailbreaks. Jailbreaks. Αν ζορτάρει τα τρομάνι τσέμψε τη δία. Μάνα άρμιν τσινούτ. Μια σάλμε. Σω τα έχουμε αμάγλα εις αγού μπρε. Είναι εις αγούτε. Άμα αγατσαν ο update here. Ζαν στα κέμπρο πως τα μπέρι αγατσαν ο εισήν η ακρά. Προβλέμ είναι ο μπραλό. Επίμουν τα ούσα δες τέτοια αγατσι σωρο λεμπίρο αρία μοτσαλού. Αν κοίτα εις ροχαριακ. Μαγαμ ეს მაინც გლიჩია რა სულაა. მაგრამ ერთი ძალიან კარგი რაღაცა არის. ციხიდან ადვილად გაპარო. ანუ აქენა სიმაღლე რომ ვარდებოდი გაკლდებოდა. სიცოცხლე და ახლა აღარ გაკლდება. ანუ შეხედა შეგილია. აი წადე. ახშია გამომივიდა. ან ნორმალა თუ დაახტები ხო კამერა არ მაქვს ჩართული, მაგრამ არის. აი არც ახლა გამომივიდა. აი ხედავთ არ მაკლდება. წეხან გამომივიდა, აი წადე. Ara, ese una dahti, ai rahas, ai ese akheda. Da uqore ra sheba. Nu sheba gadavarde ra, akhla agar gaomis. Gaomivida tinaze. Ar vitsi. Va, zan magaria. Ese unda knai. Da ai kutkhes una dahti ra. Ai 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 ai, ese unda gaaketos da ai shekhedat. Khedat sad gadavardi, maitsade aba tu gadavaxtsev. Ai. Ei! Ой, хакери варто. Шехе რა გავაკეთე? Ханс, ვიცი სკუეში ვარ. А, წელა მე წინა რომ გავიჭედე. Кай, მოდი. Искрот. Გავიდეთ, აბა. ხოდა მოკლე. აბა თუ გამომივა აა кай რა ახლოს იყავი. Кай, სამა წავედი დაბა. ვიცი ეს კავლი. წამოხახ ახალი მანქანა უპო ჩვენს და ვანახავთ. Кай, ახალი მანქანა სად არის აზია რომ მართავდი თან. Кай, წამოდი აბა. იქ პოკეტი კარტა მოყარე ვიღაცა. ახლა ვე, პრეჩვიზამ. ტუ. ეს ზავინახა ისე უპარე. ე, დამიჭირეს Кай, თო გაიქეც. კარგად. ისა ხო, ჩემი გამ ჩემი ახს გამოწერდა. Netflix-ს ახს გამოწერა არა გავწერე. კეთაკო. მე გადაები პოლიციის დონატი უყარე. მეცდა დონატები. აა, განთავისუფლე, ჩქარ განთავისუფლე. შეფასე. ამას მოუპაროთ. რა ნუ ფიშიალურია? Ne mi normal oluyor da mı paro? Kuşeli. Ar arkna. Armaç diş. Bu pare çam. Es bu pare. Ha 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 tak bina. Me vera. Ne no vera bokus demiş. Şeyle mi gidiyor? Tabii ki de. Ara. Me gada vardı imidan. Aha, kavga kesin. Трамплинით გადავხდი იმით, რა ქვია, ბატონით გადავხდი. მაგარი გლიჩია ბიჭო, გეუბნები. Кай. ახლა ის აი კარგოში ფო თუ რაღაცა, ანუ ეგ უნდა ვიპოვოთ ახლა. ის вообще ახალი Tesla რო არის? ო, ნახაზიროა. სათმა მოიპარო, ვერ გავიგე. მე ვიშვიდი ახლა იმ მაგმოტას შე რო. აა, იქ მოდი. ა ვერ იშვიდი ბიჭო აქ. ბიჭო, ეს კარგო რაღაცა არის იქ. აეროპორტში და პოლიცია უნდა დაურეკოს რა მოვიდეს. ე, ბიჭო, ადრე მანქანას იზია ჩენდი რო რა ქვია. თავი გაჩენდა შენ და სა თავი მანქანას, ხო? ანუ ეხა ის როგორი გაჩენდი მწასო შენ თანაში. აია. ბიჭო, აქ პოლიცია უნდა გამოიძახოსო და შეგელია პოლიციად გადაიქცე ახლა?
არა. კარხო ხურო. მოდი ჩქარო. აი იქ და იმას დაურეკე. იქ ვიღაცა არის თხლად იყავი. აქ დაურეკე, აქ მოდი, აქ, აქ, აქ. აქ ზემოთ ვიღაცა არის თხლად იყავი, ჩქარა. გესრიან, გესრიან, გესრიან. ცო დაურეკე. ნახდა? კი. დაურეკე უკვე? კი, დაურეკე და მოკლეს. და რას გიწერს ო დაურეკე? აჰა, რამდენჯერ დაურეკე? და რას გიწერს? პლენის არულები ფლაინ, ანუ რა ქვია, თურფირა უკვე დაფრინავსო. კი, მარა. რა მარა? აუ, აზე არა ვარ, რა უნდა ქნა? ან თურფირა უკვე ჰაეშია, რა ტყუილა ურეკავო. ხედავ! რას ხედავ? იმ დიცვით ვრინავს. კაია. და მოდი, შე აუ რა ხედავა? მოვიდა. ხედავს აუ რა მაგარია. დაფრინდება? მოვიდა ზუსტად აქ დაჯდა. მოვიდივარ მეც, იმიტომ რომ უკვე პრეზენტერი ვარ. გაიღო უკანა რაღაცაობა. აი რა უნდა ქნა? მოდი ვაშო. ყუთებია, მაგრამ როგორ ავიღო? მაქანი შხორ მაქაი ფორმა მიაყენე. უბრალოდ მაქანა იყოში. ე, კარი დაიკეტა. რა კარი დაიკეტა? მიოფრინავთ. ალა. მაშინ როგორ ავიღოთ ესენი? არ ჩადიხე ხე. არ ვიცი, მაგრამ აგრა გლიჩავს იმის ზემოთ ან თვითფრინავს. კაცი რა უნდა ქნა? მაგრა ლაგავს. აა, აიშო! ახება შემილია ყუთის. ავიღე, მაიცა? ფატმილი ხარ, მიხარი? აუ, არ ვიცი, მე ვხედავ. ყუთი ავიღე. და კარი გავაღე. ხტები! აუ რა ხედავა! ხელში მიჭირავს. ეხლა აუ გაფრინდა რა უკვე. ვიცი რა მაგარია. ხელში მიჭირავს. მე წამოვიტანო. უკან მოგზე. მივიტანე. ეს რა არის? რა? დაინახეს რა გავაკეთე? ვაიმე. მე ხედავებით. რა მოხდა? ყუთი მქონდა და ძალიან გაგლიჩა და გავფრინდი და მე მოვკვდი. ყუთი აგერ უნდა დადო აი აგეწერი. კი, მაგრამ მოვკვდი. ყუთი ამ მანქანაში არ უნდა ჩაიჯდე. ბეჭო, მგონი ქეიქარ არა ვიღარია შორში. ე შეიძლება. რა? გონი მივხვდი. რა მურას მივხვდი? კიდევ სადოთ? რა? კაიცი, წამყარ. წამოდი. ნელა წამოდი. აი აქ გადახტი, აი. აქ. აქ. რამდენს მაქტუნაო რა? აჰა გადმო. აი ეგრე. აჰა მაქუნა კაი დავშულო აქ. კაი მოვედი თანუ. გელოდები. კინახამ კი მოვკვდი, მაიცადე, ანუ რა გვინდა ახლა? დათხა. შიგნით ვარ, ანუ ესე. აა, ვიცი ის რა ძნელი. ხო, ფორმა ჩავიცვი რა. ვიცი. ე, ბიტა ვიღე. ბიტა ამატეს? კი. 50 კეში მომცა. მეც. კაი, წამოდი. ახლა დაბრუნდეთ იქ. კაი, მიდი იქ შეხვდები რა. შეხვედი? არა, მოძუ. ვერ ხტებიე. აუ, კაი რა. კარი გააღე, კარი გააღე. ვერ მივდივარ კართან. გააღე. არა, გააღე. არა, ეს არ მუშაობს, მარტო პოლიცია შეუძლია და რეკვაო. უთებს ვერ ვიძებ. აი, ვიძებ.
ვიცი რა ხდება. რა? მაინც ვერ ვაღებ კარებს, ანუ. მიუყვი. რა? ჩუბრა ჩაკეტილი გაქვს. რა? ჩუბრა ჩაკეტილი გაქვს. რა? ეს ძალიან შენტუ ფლავა უკონი. წამოვი, წამიყვანე მეც. დათხარ. აკ. მისაფუჭები. კაი, ანუ რაღაცას მიხვდი, აბა რას მიხვდი, აბა. ჯერ გაკეთეს. სამალეთი, აგელახე. შეხი დაბლა არი, აქ ამოდი ზემო. ჩეთბექი ვიცი მე. ჩამო. არ არის აქ არაფერი ამზო. ჩად დაბლა. კომპიუტერებია, კომპიუტერ ფუშენ ვიღაბო. მე. ამოდი ზემო. ნახე, იქნება ზემოთი კომპიუტერები თუ რა, ანუ აა. გაიცი, გაიცი. Goodbye. ე, რატო გადმოვაგდი? ისია გამოტაშებული, პავას ვერ წავიყვარ ჩვენ. ანუ თამაში ისე როგორ არ გამოტაშებული? როგორ? ანუ არ წახვიდეთ ტექნოლოგიებთან. ასე არა, თვითონ დაიძახ. ეი, მუშაო ხდები. ეი! Plane arriving გოწერია. აი! ჰა დაქტროლე, მაგრა დაემთხვა. აი, მაგრა დაემთხვა. მოვიდა ე. როგორ დაემთხვა ე? მოვიდა. ხაურა მაგრა დაემთხვა. მაგრა მაგრა დაემთხვა. მოიცა ჩამოვაგდო, მაიცა. მეტი დავაი. ე, აბა ეს მომკლავს ესენი? არა. მომკალ. კარი გო! FBI open up. შემო, შემო. კარი დაკეთე. აქ დადექი და ახტი და მოკვდები. აა, იგრეთ მიხავს, ნახე? მე დღეიდან მძღოლი ვიცხენ, ცოტა არის ზემაშარი. კაი დაკეთე ხო, მომწავ. კოს ტაჩიკი დავილა პარაკუთამა. აბა რა შვები შენსკენ ამბებია. დუ დუ დუ. მე დაგზარდა. მაქანაში არ ჩაჯდე ყუთი რო გექნება. ისე. ჩემებს გავიზიარე, ხო? ჰმ. მე ვიღებ. აი, რე, მიდი. ვაუ, ეს შეხე რა ჩქარა მივიდივართ მინიმაპზე. მე ორი საღება ჩემივია. გავაღე მე კარი და ხტები. დებილო. მე ორეს ვიღებ მე. მოდი, აბა ამდენს მომცემს. არ მომცა. კი მარა ავიღე. კაი. ნაბიო მე სადრო დამთავრდესი და მე ყარედლაკი მე დიამ მოგაწონდეს და გამეწაჩევი ახი თორა დამბას დაგარტყამთ მე ყარედლაკი და შეხვდები ჩემო ვიდეოში დამშვიდობიან ზორ. Goodbye. Drop it.